ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა კონტრციკლური ბუფერის უცვლელად შენარჩუნების გადაწყვეტილება მიიღო, ამასთან სებმა 2025 წლის ფინანსური სტაბილურობის ანგარიში გამოაქვეყნა. ფინანსურ სისტემაში არსებული მოწყობილობების და რისკების შეფასებით და ძირითადი აქცენტებით, რაც საშუალო და გრძელვადიან პერიოძეა გათვლილი, ასევე ფინანსური სექტორის მახასიათებლების და საქართველოს ეკონომიკის იმ ასპექტების მიმოხილვით, რომლებიც მნიშვნელოვანია ფინანსური სტაბილურობისთვის, ფინანსური სექტორის სტუმარია ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის დეპარტამენტის უფროსი დავით უტიაშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა სტუმრობისთვის. როგორც აღვნიშნეთ, დღეს ჩვენ შეხვედრის მთავარი სასაუბრო თემა ორ მიმართულებაზე გადის. ერთი ეს არის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის გადაწყვეტილება და მეორე უკვე ფინანსური სტაბილურობის ანგარიში, რომელსაც წელიწადში ერთხელ აქვეყნებთ და ძალიან მნიშვნელოვან ასპექტებს მოიცავს ის. მოდით დავიწყოთ ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის გადაწყვეტილებით, რომელიც კონტრციკლური ბუფერის უცვლელად შენარჩუნებას უკავშირდება, ტრადიციულად რომ გაგვიზიაროთ არგუმენტები და ის მთავარი ფაქტორები, რამაც ამ გადაწყვეტილებისკენ გიბიწყეთ. დიახ, ფინანსური სტაბილურობის კომიტეტი ტრადიციულად აჯამებს ხოლმე ფინანსურ სექტორის მიმდინარე ტენდენციებს და მართლაც თუ შევხედავთ ამ დინამიკას, დღეს ფინანსური სექტორი არის მდგრადი, კაპიტალისა და ლიკვიდობის სოლიდური ბუფერები გვაქვს, მოღვებიანობასაც აქვს ჯანჯან საღიმაჩვენებელი ამ დრომდე, ასევე ვთქვათ, სესხების და 14.8%-ია, რაც ვფიქრობთ, რომ სულიად შეესაბამება მიმდინარე ეკონომიკურ აქტივობას, იგივე აქტივების ხარისხი ერთ-ერთი საუკეთესოა, რაც გქონია ბოლო 10 წლებში, უმოქმედო სესხების დონე არის დაახლოებით 2.6% და ამ მოცემულობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფინანსური სექტორი არის მდგრადი და რაიმე დამატებით ინსტრუმენტს ამ ეტაპზე არ საჭიროებს ცენტრალური ბანკის მხრიდან, ამიტომ კონტრციკლური ბუფერის ცვლადი ნაწილი შევინარჩუნეთ უცვლელად 0%-თან, როგორც ეს იქამდე გქონდა. კი ბატონო, და გადავიდეთ ფინანსური სტაბილურობის ანგარიშზე. პირველ რიგში ზოგადი შეფასებით დავიწყოთ ეროვნული ბანკის მაკროპრუდენციული და მიკროპრუდენციული პოლიტიკის შედეგად, რომ შევაფასოთ როგორია ერთის მხრივ ეკონომიკის დაკრედიტების მაჩვენებელი და ასევე ფინანსური მდგრადობა რას აჩვენებს და რა ფაქტორებზეა ის, რა ფაქტორებზე გადის, რომ მოგვიყვეთ. დიახ, როგორც უკვე აღმოჩნდეთ, მიმდინარე მაჩვენებლები ფინანსურ სექტორზე მეუთითებს, რომ სექტორის ჩანსაღი და სტაბილური, თუმცა ცხადია, არის გარკვეული რისკები ყოველთვის და სწორედ ამ ანგარიშში ჩვენ გამოყოფთ ხოლმე რა რისკები უდგას ფინანსურ სექტორს და ამის საპასუხოდ რას აკეთებს ცენტრალური ბანკი. მიმდინარე რისკი მიმდინარე პერიოდში მთავარი რისკი არის მაინც უფრო საერთაშორისო ბაზრიდან მომდინარე, ასე ვთქვათ, საგარეო მოწყვლადობა. კერძოდ კი გლობალურად გაზრდილია გაურკვევლობა, იცით რომ ვთქვათ იგივე ტარიფების თუ სხვა პოლიტიკის შედეგად სავაჭრო ნაკადებთან დაკავშირებით არის გამოწვევები, რაც შემდეგ იწვევს გაზრდილ ინფლაციას გლობალურად, გაზრდილ საპროცენტო განაკვეთებს გლობალურად ცენტრალურ ბანკების მიერ და ეს დამატებით ანელებს მსოფლიო ეკონომიკის დას, რაც ცხადია ჩვენზეც გავლენას ახდენს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პატარა ღია ეკონომიკა, რომელიც დამოკიდებულია საგარეო შემოდინებებზე, იქნება ეს გზავნილები, ტურიზმიდან შემოდინება, ექსპორტი თუ უბრალოდ ფინანსური ნაკადები, რასაც მიმართულია ჩვენი საბანკო სექტორის მიმართ, ამიტომ ჩვენ დამოკიდებული ვართ სოფლიო ეკონომიკის ტენდენციებზე და ეს არის მთავარი რისკი და ასევე რისკი არის იმის გამოც, რომ ჩვენ ცენტრალურ ბანკს თუმცაც ხელისუფლებას ჩვენ არ გვაქვს რაიმე გავლენა ამ პროცესებზე, ამას ვიღებთ როგორც მოცემულობას და ეს რისკები დღეს საკმაოდ მაღალია. თუმცა ამის საპასუხოდ არის ის სწორედ, რომ ჩვენ რეგულარულად წლების განმავლობაში ვაგროვებდით ამ ბუფერებს და ასე ვთქვათ, ჩვენ ფინანსურ სექტორზე მცადაა, რომ მათ შორის ტენდენციების ნეგატიური განვითარების შემთხვევაშიც კი შეინარჩუნოს მდგრადობა და გააგრძელოს ეკონომიკის დაკრედიტება და ასევე ერთ-ერთი ვთქვათ მნიშვნელოვანი რისკი, რაც საგარეო ფაქტორებიდან რეალიზდება ხოლმე, მოდის ხოლმე გაცვლით კურსზე და ამ მხრივაც ცენტრალური ბანკის პოლიტიკა მიმართული იყო იგივე რეზერვების დაგროვების კუთხით, თუ დედოლარიზაციის კუთხით. ამ დედოლარიზაცია რჩება ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტად, მისი დონე სესხებში არის დაახლოებით 42%, ამ წუთას დანაბრებში 50%, რაც საკმაოდ მაღალია და ასე ვთქვათ, ჩვენ ვინარჩუნებთ მთელ რიგ ინსტრუმენტებს, რომ ხელი შეუწყოთ ფინანსური სექტორის დოლარიზაციის შემცირებას, რაც საგარეო რისკებიდან მომდინარე საფრთხეებს მნიშვნელოვნად შეარბილებს. საგარეო რისკების საფრთხეების ნაწილში შეფასება მინდა გთხოვოთ, ანუ ვითარების სირთულე რამდენად მწვავეა ამ ეტაპზე და თუნდაც წლის ბოლოს უახლოვდებით უკვე და წლის დასაწყისთან შედარებით რა შეგიძლიათ გითხრათ და ყველაზე საყურადღებო ფაქტორად რას დაასახელებთ? მთავარი ფაქტორი არის ალბათ გლობალური ეკონომიკის შენელება იმ პირობებში, რომ ინფლაცია არის მზარდი და ამას იწვევს ასე ვთქვათ ეს გეოპოლიტიკური ფრაგმენტაცია, ტარიფები და შენ პოლიტიკა, რაც ასე ვთქვათ სავაჭრო ნაკადებს ანელებს და ამ წუთას არ ჩანს კონკრეტული გამოსავალი ამ პროცესიდან. ჩვენ რო ხედავთ, რომ თუნდაც ერთ წლის მერე რაღაც მნიშვნელოვნად შეიცვლება, ამ ტენდენციები არ არის პოზიტიურისკენ მიმართული. გლობალურად ცენტრალური ბანკები კი ცდილობენ რომ საპროცენტო განაკვეთები შეამცირონ, იმიტომ რომ ეკონომიკის შენელებაც არის მთელ რიგ განვითარებულ ეკონომიკებში, თუმცა ინფლაცია, ასე ვთქვათ, კვლავ მნიშვნელოვან გამოწვევაში რჩება, ამიტომ საგარეო საფრთხეები კვლავ არის, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაღალ დონეზე. ადგილობრივად ინფლაციის დონეზეც მინდა კითხოთ, 4.8% არის და ნავარაუდები იყო თქვენის მხრიდან ეს. მინდა გკითხოთ, რა ფაქტორებს უკავშირებთ ამას და გარდა ამისა, როდისთვის ფიქრობთ, რომ ის მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელს მიუახლოვდება? ჩვენ გასული თითქმის 2 წლის განმავლობაში ინფლაცია გქონდა მიზნობრივზე ქვემოთ, ამიტომ ცხადია, ფასების დონეს აქვს გარკვეული მერყეობა და ახლა კი მიზნობრივზე ზემოთ ვართ 4.8%, თუმცა ასევე შეიძლება ვთქვათ 5-საც მიაღწიოს ჩვენი პროგნოზით მომდევნო თვეებში, თუმცა ეს განპირობებილია გარკვეულწილად ერთჯერადი ფაქტორებით, რომელიც არის მილევადი, ანუ ეს არ არის ფასების სტაბილურად ზრდის მაჩვენებელი და ვფიქრობთ, რომ მომდევნო წლის პირველი კვარტლიდან ეს დაიწყებს კლებას, ამიტომაც არის ცენტრალურ ბანკში ვთქვათ იგივე მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილებებში ჩვენ შემცირების ან რაიმე გადაწყვეტილება არ მიგვიღია ამ დრომდე. 8% რაც ჩვენ გვაქვს დადგენილი ახლა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის დონე, ფიქრობთ რომ არის თავის შინაარსით მკაცრი, ცოტა უფრო მაღალი ვიდრე ნეიტრალური დონე, რაც არის 7%, ამიტომ ამ მკაცრი მონეტარული პოლიტიკის შედეგია, რომ ინფლაცია იყო მიზნობრივზე დაბალი გასული წლების განმავლობაში და ასევე შემდეგ პერიოდში ველოდებით, რომ ეს მიზნობრივ მაჩვენებელს ასევე დაუბრუნდება მომდევნო წლის შუაში დაახლოებით. კი ბატონო, და თქვენი საუბრიდან გამომდინარე შეიძლება ვივარაუდოთ, რომ 5 ნოემბერს მონეტარული პოლიტიკის ხდომაზე რეფინანსირების განაკვეთი დიდი ალბათობით კვლავ 8%-ზე დარჩება? თუ არსებობს გაზრდის რისკი? ჩვენ ეს კომიტეტი იმიტომაც გვაქვს რეგულარულად ჩანიშნული, რომ მიმდინარე პერიოდში განვიხილოთ ხოლმე რა გამოწვევები გვაქვს ერთი კუთხით და რა შესაძლებლობები, რომ პოლიტიკის განაკვეთს გადავხედოთ, ამიტომ წინასწარ რაიმე პროგნოზის გაკეთება გამიჭირდება, თუმცა როგორც გითხარით, ჩვენ ველოდებით, რომ ინფლაცია მომდევნო წელს დაიწყებს შემცირებას, თუმცა ცხადია არის მრავალი რისკი რეგიონში გლობალურად ფასებთან დაკავშირებით და ჩვენი, ასე ვთქვათ, სამხოლეო ფასების კალათაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს მათ შორის პროდუქტები, რომელიც საერთაშორისო ბაზრიდან მოგვეწოდება ჩვენ, ამიტომ ცხადია ყველა ამ რისკს ვითვალისწინებთ. კი ბატონო, და ფინანსური სტაბილურობის ანგარიში უძრავი ქონების ბაზარი არის აქტიურად მიმოხილული, ნიუსიც გვქონდა ჩვენ ამასთან დაკავშირებით და თქვენ მინდა გთხოვოთ დეტალურად განგვიმარტოთ იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ უძრავი ქონების ბაზარი მაკროეკონომიკური შოკების მიმართ არის საკმაოდ მოწყვლადი, რა ვითარებაა ამ ეტაპზე ერთის მხრივ მიგრაციის ეფექტის მილევა, მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა მასზე და საინტერესო ასევე საინვესტიციო მიმზიდველობის თვალსაზრისით რა პროგნოზები გაქვთ უძრავ ქონებასთან მიმართებით? უძრავ ქონებას ნამდვილად ჩვენ ანგარიში დიდ როლს უთმობთ ხოლმე და ფართოდაა იგაშლილი. რადგან უძრავი ქონება გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვანი სექტორია ეკონომიკისთვის, ფინანსური სექტორისთვის არის ერთ-ერთი მთავარი აქტივი, რომელსაც ეს იყენებს, მათ შორის უზრუნველყოფისთვის ესხების დიდი ნაწილი სწორედ უძრავი ქონებით არის უზრუნველყოფილი, ამიტომ ყურადღებით ვაკვირდებით ხოლმე ტენდენციებს და თვითონ ეს დინამიკა საკმაოდ მრავალფეროვანი იყო ბოლო წლებში. ჩვენ გქონდა ჯერ კოვიდის დროს მნიშვნელოვანი ჩავარდნა ამ სეგმენტში, შემდეგ ვთქვათ ომის დროს იყო მიგრაციის ნაკადი და ამ ნაკადმა ქირების შემთხვევაში თითქმის გაორმაგება გამოიწვია ქირების და ასევე ფასეც იყო პოზიტიური ზეწოლა და ასევე ტურისტულმა სექტორმა განაპირობა ის, რომ მათ შორის უძრავ ქონებაზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად იყო გაზრდილი. ჩვენ ახლა ვაკვირდებით, რომ იგივე ქირების ნაწილში, ვთქვათ, გარკვეული შემცირება არის ქირის ფასების და ის უახლოვდება მის გრძელვადიან მდგრად დონეს, ამიტომ კიდევ უფრო დამატებით მატერიალურ კლებას იქ არ ველით. რაც შეეხება ფასებს, ფასებს აქვს ზარდი დინამიკა, თუმცა ის მიუყვება დაახლოებით ინფლაციის დონეს და სამშენებლო პროდუქტების ფასების დინამიკას. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს ბაზარი არის მდგრადი და ასე ვთქვათ, არ ველოდებით, რომ ამ ბაზარზე რაიმე მატერიალური ყევები იქნება შემდეგ პერიოდში, თუმცა ცხადია ყურადღებით ვაკვირდებით, ისევ ვაკვირდებით როგორც იფოთეკურ დაკრედიტებას, ადრე უძრავი ქონების დეველოპერების დაკრედიტებას, აქ საკმაოდ გაზრდილი იყო სამშენებლო ნებართვები და უყურებთ, რომ ასე ვთქვათ, რაიმე რისკები არ დაგვიგროვდა, თუმცა ისევ და ისევ ჩვენ ვერ ხედავთ რაიმე გამოკვეთილი ისეთ საყურადღებო ტენდენციებს, რაც ცენტრალურ ბანკის მხრიდან ჩარევა საჭიროებს. ბაზარი არის მდგრადი, რომ შევაჯამოთ. ბაზარი მდგრადია და ჩარევებს არ საჭიროებს ამ ეტაპზე, რისკებს რა მიმართულებით განიხილავთ, რაც შეიძლება მომავალში გახდეს ჩარევის მიზეზი? რისკები ყოველთვის არის ამ ბაზარზე. დღეს ხედავთ, რომ მათ შორის ერთ-ერთი საყურადღებო ტენდენცია არის, რომ საგარეო მოთხოვნა არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, რაც პოზიტიურია ეკონომიკისთვის, იმიტომ რომ ახალისებს ამ ბაზარს, დასაქმებას ამ სექტორში, იგივე ვთქვათ, უცხოელების წილი და გამოიკვეთა ბოლო წლებში საინტერესოა ისრაელის წილი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, მთელი ბინების შესყიდვების დაახლოებით 12%-საც კი მიაღწია ისრაელის მოქალაქეების შესყიდვა, ისე რომ სხვა ქვეყნებიდან ინტერესმა ჩვენი უძრავი ქონების ბაზრის მიმართ და ცხადია, ეს არის პოზიტიური მოკლევადიან პერიოდში, მაგრამ გრძელვადიანად გარკვეულ რისკებს ქმნის, რომ თუ ამ ადამიან ადამიანებმა შეიცვალეს პრეფერენცია, შემდეგ ასე ვთქვათ, მოთხოვნა შემცირდება ამ ბაზარზე. თუმცა ისევ და ისევ ეს არის ასე ვთქვათ მართვადი პროცესი და არ ველოდებთ, რომ რაიმე მნიშვნელოვანი რისკი გროვდება ამ სეგმენტში. ბატონო დავით, აუცილებლად მინდა გკითხოთ ფინანსური სექტორის მდგრადობაზე, რადგან ვსაუბრობთ, არასაბანკო სექტორის მდგრადობაზეც, რადგან ისინი ექცევიან, ასე ვთქვათ, პრუდენციული მოთხოვნების ქვეშ. როგორია თქვენი შეფასება არასაბანკო სექტორის მდგრადობასთან მიმართებაში, რა ტენდენციებია ამ მიმართულებით გამოკვეთილი, რა მოხვდა ანგარიშში? არასაბანკო სექტორს ჩვენ 2018 წლიდან დაუწესეთ პრუდენციული მოთხოვნები და მაშინ საკმაოდ ბევრი ორგანიზაცია იყო ამ სეგმენტზე, ცხადია რაოდენობა შემცირდა ჩვენი რეგულაციების შემდეგ, თუმცა ვინც დარჩა ბაზარზე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ არიან მდგრადები. ეს სეგმენტი საკმაოდ სტაბილურად იზრდებოდა და ბოლო წლებში ჩვენ დავინახეთ შესაძლებლობა, რომ რამოდენიმე მსხვილ ინსტიტუტს, მათ შორის აქვს შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, საბანკო ბაზრის ნიშაც გამონახოს და იცით, რომ ორი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საკმაოდ მსხვილები, ასე ვთქვათ, მიკრობანკებად გადაკეთდნენ და ხედავთ, რომ ეს ბაზარი ვითარდება და ჩვენც ფიქრობთ, ცდილობს ჩვენი ინსტრუმენტებით ხელი შეუწყოთ, რომ კიდევ მეტი შესაძლებლობები გაუჩნდეთ ამ ინსტიტუტებს. ანუ დღეს ეს ბაზარი არის მდგრადი და ასევე ვცდილობთ, რომ ტექნოლოგიური შესაძლებლობებით, რაც უკვე დღეს ბაზარზე იქნება, ხელი შეუწყოთ, რომ მათ კიდევ უფრო დამატებითი შესაძლებლობები გაუჩნდეთ, იმიტომ რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები დღეს ჩვენ ეკონომიკაში მნიშვნელოვან როლს ასრულებენ, რადგან ისინი ხშირად ემსახურებიან ხოლმე რეგიონებს და ისეთ მოქალაქეებს, რომელსაც შეიძლება საბანკო პროდუქტებზე პირდაპირ ადვილად არ მიუსწრდება ხელი. კი ბატონო, და ჩვენი საუბრის ბოლოსკენ თქვენ ახსენეთ ლარის კურსის სტაბილურობა და ასევე რეზერვების მაჩვენებლები, რეზერვებთან მიმართებით საკმაოდ დადებითია მაჩვენებლები და ასევე პროგნოზებიც დადებითი კეთდება. ლარის კურსის სტაბილურობასთან მიმართებით მინდა გკითხოთ, როგორია მოლოდინები წლის ბოლომდე, რაიმე ტიპის ძვრას თუ ელოდებით? რეზერვებთან დაკავშირებით პირველ რიგში გავაკეთებ აქცენტს იმაზე, რომ ჩვენ ვთქვათ, რეზერვების დაგროვება რჩება ეროვნული ბანკის პრიორიტეტულ მიმართულებად. ცხადია, ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე, რომ რატომ აგროვებს ეროვნული ბანკი ამ ხელა რეზერვებს, ეს ხო არ ახდენს გაცვლით კურსზე გავლენას და ამ შემდეგ. ჩვენ ხედავთ, რომ მიმდინარე პერიოდში დაახლოებით 1.5 მილიარდის ინტერვენცია განვახორციელეთ უკვე უცხოური ვალუტის შეძენის კუთხით, რეზერვებისთვის კუთხით და ამას მატერიალური გავლენა გაცვლით კურსზე არ მოუხდენია. და ამ პირობებში საინტერესოა, რომ ჩვენი ინტერვენციების პარალელურად საბანკო ანგარიშებზე დაახლოებით 1 მილიარდი ლარის ეკვივალენტი უცხოური ვალუტა მოგროვდა მიმდინარე პერიოდში. ანუ საგარეო შემოდინება, როგორც ჩანს, უცხოური ვალუტის არის საკმაოდ ძლიერი და ეს საშუალებას გვაძლევს, რომ კურსიც იყოს სტაბილური და რეზერვებიც დავაგროვოთ და ეროვნული ბანკი ამ პოლიტიკას გააგრძელებს, იმიტომ რომ ჩვენი წარსული გამოცდილება გვაჩვენებს, რომ რეზერვები, ადეკვატური რეზერვების დონე არის ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა შოკებს უპასუხოთ, ამიტომ ეს პოლიტიკა გაგრძელდება. რაც შეეხება გაცვლით კურსს, ჩვენ ამ წუთას ვერ ხედავთ რაიმე კონკრეტულ წინაპირობას, რომ კურსზე ნეგატიური გავლენა გქონდეს, თუმცა ეს არის ცურავი გაცვლითი კურსი და მისთვის გარკვეული მერყეობა ყოველ პერიოდში არის დამახასიათებელი. კი ბატონო, და ჩვენ ვისაუბრეთ რისკებზე საუბრის დასაწყისში, რა აი ყველაზე მეტად რა ტიპის ინსტრუმენტების გამოყენება გესახებათ იმ შემთხვევაში, თუ ნავრაუდევი რისკები რეალიზდება? ამ წუთას ვთქვათ, ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ ძირითადი ბუფერები, რაც არის კაპიტალის ლიკვიდობის თუ სხვა კუთხით გვაქვს ჩვენ ეს დაგროვილი და თუ რაიმე რისკები რეალიზდა, ეს იქნება ვთქვათ გაცვლილი კურსის კუთხით თუ ეკონომიკური აქტივობის კუთხით, ეს პირიქით ეს ბუფერები საშუალებას მოგვცემს, რომ ვთქვათ, შევარბილოთ მოთხოვნები და ამით ხელი შეუწყოთ იმას, რომ საბანკო სექტორმა გააგრძელოს ეკონომიკის დაკრედიტება, იმიტომ რომ სხვადასხვა შოკების დროს ჩვენ მნიშვნელოვანი გამოწვევა რაც ქონდა, ვთქვათ, იგივე გლობალური ფინანსური კრიზისის დროს იყო, რომ ჩვენ არ ქონდა საკმარის ბუფერები, რომ ხელი შევეწყო ბანკებისთვის, თუნდაც სტრესულ დროს გაეგრძელებინათ ეკონომიკის დაკრედიტება. ამიტომ დღეს ეს ინსტრუმენტები გვაქვს და თუ რაიმე შოკი დადგა, სრული წინაპირობები გვაქვს იმისთვის, რომ გარკვეული შეღავათები გავაწესოთ, რაც კოვიდის დროს ნაწილობრივ მაგალითად გამოვიყენეთ და ამით მნიშვნელოვნად დავეხმარეთ მაშინ რეალ ეკონომიკას. ამიტომ ეს ინსტრუმენტები ჩვენ ხელთაა და იქიდან გამომდინარე რა ტიპის შოკი იქნება, შესაბამისად უპასუხებთ. ანუ ფინანსურ სტაბილურობას საფრთხე არ ემუქრება, ეს ცალსახად შეგიძლიათ განაცხადოთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის დეპარტამენტის უფროსი დავით უტიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით ფინანსური სტაბილურობის ანგარიშზე, რომელიც გამოაქვეყნა ეროვნულმა ბანკმა.